გვიერთება მიხეილ საგარელი, კვირის ასტროლოგიური პროგნოზით, მის მოსმენას ჩვენს მაყურებელთან ერთად რადიო იმედის მსმენელით შეძლებს ალფაზე 105.9. Მოკლედ ნახოთ რას გვიქადიან თუ გვიქადის ვარსკვლავები ცა კოსმოსი. მოგესალმები ილამ შვიდობისა, ჩემო კარგებოდი ილამ შვიდობისა. მოდი რადიო იმედის მსმენელით. კიდე მომისმენს დაახლოებით 15 წუთიდან 10-ის. ნახე რადიოში რადიოში და გავაგზავნეთ. ნახე ინგლისურენოვანი ვიკიპედია ჟან-კლოდ ვან დამზე 18 ოქტომბერი წერია დაბადების დღე. ხო, მაგრამ მაინც სხვა წყაროებშიც გადავა. წყარო რომელი მეტი გამკაცისაც ერელია. არა, იქ არის შეცდომები ბევრია, შემოკარგო, იმიტომ რომ ერთ ადამიანს ხარ ვიკიპედიაში კი გეთანხმები. მამამის რო გითხოთ ვან დამზე. თან რა არის, ეხა სასწორი და მებრძოლი, ეს ძალიან იშვიათია, მე ხასიათ არ არიან ესე მომები. მაყურებელს გაუკვირდება ხარ შეშე ვან დამზე და დავით. ხელოვნებაში კი ბატონო, რამდენიც გნება ჯუზეპე ვერდიდან დაწყე ბული აგერ მარცალისე დამთავრებული ხო? მაგრამ აი მშვილდოსნებში იგივე დაუშვათ სამ ბევრია მეუმარი, მოკრივე, იგივე კარატისტები და შემგომ იგივე ლი დაუშვათ ჯამ ბევრი ცნობილი ადამიანი ამ მშვილდოსნით არის. მე ესე ვიცოდი აქ. რა ხდება ამ კვირაში ბატონო მიხეილ? ეხა შევა კარგებო, რა ხდება? ო, ეს კვირა უნდა გამოიყენოთ. ეს ის კვირაა, რომელიც ჩვენ ვამბობთ ტრადიციულად, რომ ყოველ თვეს აქ ერთი კვირა. ყველასთვის კარგი. აი ეს კვირა ახლა ზუსტად ამის მერე დაიწყება უკვე თავდავიწყება 23-ის მერე როცა მზე გადავა მორიელის ურთულეს ნიშანში და ნოემბერი მოიხსნათ ისტორიულადაც საქართველოს ყოველთვის ურთულესი პერიოდია მიტინგები დემონსტრაციები აუ кошმარები თანი ჩვენ უნდა გავიაროთ გველმჭერის პერიოდი ორკვირიანი რომელიც ლაკმუსის ქაღალდი ემის ადამიანმა როგორ გაიარა მთელი წელი და ამიტომ შეიძლება იქ თუ გაცივდით ავად გახდეთ ესე გარასწორად მიდიხარ სულიერად და ევოლუციურად იმას მე ვილაპარაკებ 22-ში გადავალ. იქიდან დაიწყება რთული პერიოდი, ეს პანდემია მე ხვდეთ ალღა და ეს ყველაფერი სეზონური, აი ყველაფერი ერთად ნოემბერში თავს მოიყრის. ამიტომ ურთულესი პერიოდი გვაქვს მერე ამ კვირის შემდეგ, ამიტომ მე ყველას თხოვ. ამ კვირაში რაღაცა გასაგებელი მოსალაპარაკებელი მნიშვნელოვანი იდეის რეალიზაცია აი ამ კვირაში ყველაფერი ახლა გავაკეთოთ. მოვასწროთ, იმიტომ ამის შემდეგ კვირიდან სიტუაციები იძაბება სამყაროში. აქედან დავითხოთ. პირველი ახლა ამ კვირას რა აქვს მნიშვნელოვანი? ესე იგი აქ ჩვენ გვაქვს ზედიზედ 4 დღე გეომაგიტური. ყველას თხოვ, ვისაც აქვს გულ-სეზაროვანი სისტემის პრობლემები, ნერვული სისტემის პრობლემები და შენგო, წნევის აუცილებლად კონტროლი. და ეს ყველაფერი როდის უნდა დაიწყოთ? დავითხოთ ხვალიდან 4 ესე იგი სამშაბათი, 4 შაბათი, 5 შაბათი ти параскеви ზედიზედ 4 დღე გეომაგიტურად ეს ყოველთვის რთულია. ამიტომ ვაკონტროლოთ თუ საჭიროა წამლის პროფილაქტიკა და მეტნაკლებად დავისვენოთ რომ შვიდად გავაეროთ ეს პერიოდი. ეხლა რამ შევანე მოვლენებია კიდე ამ კვირაში. დღეს მნიშვნელოვანი დღეა. მერკური გონების და ინტელექტის კომუნიკაციის მართველი პლანეტა აქამდე იყო რეტროგრადული უკუმავალი და ხელს უშლიდა ედების რეალიზაციას. კონტაქტებს, შეხვედრებს, მოლაპარაკებებს აი ეხლა დღეიდან ხდება ისევ სტორმავალი. რაც ნიშნავს იმას რომ საუკეთესო პერიოდი ახალი ედების რეალიზაციისათვის, ახალი კონტაქტებისთვის, მოლაპარაკებებისათვის, ხელშეკრულებების დასადებად, ურთიერთგაგების ასამაღლებლად და ასე შემდგომ. და ამას ემოტება რა? გამარჯვების მართველი პლანეტა იუპიტერი, აქამდე იყო აი ეს ვაჩვენეს ოთარის მართველი პლანეტა ეს ფილოსტების, აქამდე იყო ისიც უკუმავალი. რეტროგრადული, ახლა დღეს ხდება ის ზუსტად სტორმავალი, რაც ნიშნავს, რომ გამარჯვებისება იურიდიული პოლიტიკური საკითხების, ასე ვთქვათ, არაერთი სფერო, აქ სასიკეთო შეიძლება კანონები მიიღონ, სასიკეთოდ გადაწყდეს მნიშვნელოვანი საკამათო საკითხები უცხოენებისათვისება თუ გინდათ ყველაზე კარგად აწეა ითვისებ და სწრაფად ამას უცხოელებთან კონტაქტი უკეთესად დამყარდება და კომუნიკაცია ამ პერიოდში აი ეს ყველაფერი დღეიდან და კიდევ ახლა 4 შაბათი დღე ამას ვერ გამოვტოვებ ცხადია სავსე მთვარეობა სავსე მთვარეობას მოგეხსენებათ აქ ხდება ვერძის სასტორის 4 შაბათს ვერძის სასტორის ღერძზე ეს სხვა მზის და მთვარის დაპირისპირება რომლის ლობისას მოგეხსენებათ ძალიან დიდი ენერგია მოდის და როცა დიდი ენერგია მოდის გასაოცარ ახალგაზრდა თაობა მარცის საწაიგოს ეს ენერგია. ან ჯირითობს საჭეზე, საჭეც და აქ ტრავმულ ავარიულ ტენდენციებს, ან ჩხუბობს. როგორმე გამოუშვას ეს ზემეთი ენერგია. ამიტომ ჯობია გაუშვათ ეს ენერგია შემოქმედებაში, გაუშვათ ეს ტურისტულ ლაშქრობაში, თუ გინდათ რაღაც სხვა სპორტის და უშვათ სფეროში და ასე შემდეგ. ან სავარჯიშო ცენტრებში. ხო, და გავიაროთ 4 შაბათი ფრთხილად, იმიტომ რომ მოჭარბებული ენერგია ქონის ასე პრობლემებს წნევასთან.
გაღიზიანებას, აგრესიას უძლიერებს ადამიანებს და ზოგჯერ შეიძლება დეპრესიული მომენტებიც კი გაუშვათ ზოგჯერ. ამიტომ ოთხშაბათი გავიარო თხილა წინ დახედავთ. ახლა რა შეიძლება საფუძველი? და ფული დავყაროთ ფანჯრის რაფას. არა, არა, ის ახალი მთვარეა. ა, ბუდი სახალხო მთვარე. რა დაყარე, მურა მეგა, რა მეგა დაყარე აგეთ დღეს. კანახვალი არ არის ახლა. ყოველდღე შაბათს ყრის ახაც აიმოძე და აგდაყარე მარებს ავი. თუ არ მიხედავს მის თავს. ყოველდღე შაბათს არ ვერ დაგაცა. არა, ხუროს მათუნობიშა. სამზე ხა შემიძლია არა, ეს ბევრს ვერეო ახლა. ზოგი მართლა არის ყოველდღე შაბათს ყრის მინდა არა, ეს კატეგორიაც არის სხვა სხვა 22 ხალხია ბევრი. ახლა ზატრის ალბომი ძოდი აქვს ნიშნები. შენ ჩამოკარგებო. აბა, ვერძებო. აქტიური პერიოდია. ახლა უფლებ არაგავთ გაჩერების. ჯერ ენერგოტონუსი გაქვთ მაღალი, ეს გავლებთ საშუალებას იაქტიურად, არასდროს ყველა თქვენი ნაბიჯი იქნება წინ და წინ კარგად აწონილ დაწონილი. განსხვავებით წინა პერიოდებში რა საერთოდ თქვენ არ გახასიათებთ. მაგრამ ახლა ძალიან კარგად საზურავთ რა, როგორ რაში ჩაიდოს და უშად კაპიტალი, როგორ ნაბიჯი გადაიდგას და ასე შემდგომ. ეს წარმატების ფაქტორია. ბიზნეს საქმიანობა თუ გინდა პროექტებში კაპიტალ დაბანდება მშრომ პროექტებში ახალი ახალშეკვლებების დადება ან ახალი კონტაქტების დამყარება ყველაფერი გამოდის. სხვაჩვენს პარტნიორულ ურთიერთობებში ასევე საკმაოდ კარგი პერიოდია, სადაც თქვენ შეგიძლიათ ახლებურად გაელახოთ და რაღაც ახალებური სიო შეიტანოთ პარტნიორულ ურთიერთობებში. ამიტომ კლიანობაში კვირა კარგია. გამოცოცხლება ნელ-ნელა ყურო, იმიტომ რომ უახლოვდება მორიელის ზოდიაქოს ზეს და ყურო მორიელთან უკეთესად გზნობს თავს ვიდრე სასტორთან, სადაც ახლა ამზე, ამიტომ ყურო უფრო აქტიური ხდება ნელ-ნელა ინიციატივას იღებს საკუთარ ხელში და ეს უკვე პერიოდი კარგია მრავალფეროვანი შეხვედრებისთვის, მოლაპარაკებებისთვის, შეიძლება ხელშეკრულებების მომზადება. მე არ ურჩევ ხა მას ჯერ გრანდიოზულ საქმეებს, ნიშნული გაზრდილების მიღებას, სარისკო მოქმედებისთვის ჯერ კარგი პერიოდი არ დამდგარა. მაგრამ უკვე რაღაცის გაკეთება, ზოგიერთი იდეის განხორციელება, ზოგიერთი ნიშნული მოლაპარაკება ამ კუთხით შეუძლია წინსვლასა და წარმატების მიღწევას. ზოგიერთ ბიზნეს საქმიანობის დაწყებაც კი უკვე ნელ-ნელა ამ კვირიდან შესაძლებელი იქნება. ტყუპებს ვერ გააჩერებთ კვირას შემოკარგება ვია ძალიან შარმიანი, ძალიან ეფექტური, ძალიან აქტიური, ენერგიული 19 სიტყვა წამში. შეგიძლიათ წარმოვიდგინოთ და გაგაბრუებთ. რას ლაპარაკობ? არ ნახული პია. ეს ორივე ერთად თუ თითეთ შევარა ორივე ერთად რომ მუშაობ ტრისას და ავისას ეს ერთზე ლაპარაკობთ. ორივე 19 სიტყვა წამში. არა, ჩვენ მაგისისა იმედზე ვართ, ოთარო ორივე ერთად არ არიან. არ დილით ერთია, საღამოს მეორეა თუ რა გაერთიან და ტრისას რა გაუძლებს მაგათ. ამიტომ ძალიან აქტიურია, ძალიან ქარიზმატული, ძალიან პოპულარული, ყველაფერი გამოგდით. შემოკარგება, ამიტომ ეხლა გაჩერების უფლება არ აქვს. დიაქტიურეთ, წარმატების შანსი გაქვთ არნახული ყველა დონეზე. კონკურსები, ლატარეები, რაც გნებოთ, ყველგან იმარჯვებ. გერჩხები, გამოცხლება ნელ-ნელა, მაგრამ რა სწორი აქვს ძალიან კარგი პერიოდია, რატო საუჯახო ურთიერთობების გასაუმჯობესება. თუ რამე პრობლემა, კონფლიქტი იყო, დაუშვათ ამ მემკვიდრეობის საკითხი, აი ხა შეგიძლიათ გადასწყვეტოთ საგვარეულო კუთხით. ეს პერიოდი ხელს უწყობს კომფორტის მოწყობა სახლში, რაც თქვენთვის ამშვენია. ახალი საყიდლები შეიძლება არა ის რაც გაალამაზებს თქვენ სახს, იქნება შემდგომი წარმატებების ერთ-ერთი ფაქტორი. თან ერგო ტონუსი უმჯობესდება და განწყობა თქვენი აშკარად უკეთესია. რა შეეხება ლომებს, ქარიზმატული, აქტიურია, გახსნილია საზოგადოებისთვის, ინიციატივა შეუძლია გამოამდროს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა აიღოს. ლომებო, ერთ-ერთი საუკეთესო კვირაა თქვენთვის. მათ შორის ძალიან გამიაქცეთ ყურადღება განსაკუთრებით ეს სფეროებს, როგორც არის ახალი ინფორმაციის მიღება. თქვენ გაქვთ საშუალება მიიღოთ ეს ინფორმაცია, რომელიც შემდგომი თქვენი წარმატების ფაქტორი იქნება. გაამჯობესებთ ყველა სახის ურთიერთობებს და ვიმეორებ სასიყვარულო ურთიერთობებს და რომანტიკული კავშირებისთვის ასევე ერთ-ერთი კარგი პერიოდია. რაც შეეხება ქალწულებს, ერგოტონუსი მატულობს. ნელ-ნელა უმჯობესდება მათი განწყობა და სხვაჭორს გინდა ბიზნეს საქმიანობაში, კარიერული განვითარების კუთხე, თუმცა თუ არიან სოციოლოგიის სფეროში, მედიცინის სფეროში, თუ არიან პედაგოგიურ სფეროში დასაქმებულები, ძალიან წინ წავლენ კარიერული განვითარების კუთხით და რაც თუ არა მატერიალური მდგომარეობის გამოჩენების კუთხით ძალიან კარგი შანსები აქვს. ძალიან ეს კაპიტალ დაბანდებისთვისაც კი ზოგიერთ და შეიძლება უძრავ ქონებაში ხი, ამ პრივატ ეს პერიოდი კარგია, ამიტომ თან და თან გავწული, ცოცხდება უფრო ენერგიული ხდება, უფრო წარმატებული ხდება. აბა შენზე. რა შეხება? ეხლა საზოგადოებრივ არასწორად არ გაიგოს, გოდერძის მეუღლე ყავს გაწული და აქედან ამიტომ არ გაწოდება და არ გაწოდება და მისი აჯობებს. სასტორს რა შეხება? სასტორებო ჯერ კიდევ თქვენი დროა, ზეჯერ არ გადასულა მორიელის ზოდიაქოში და გადავამ კვირის ბოლოს, ამიტომ ჯერ კიდევ გაქვთ საშუალება მეხცოთ წარმატებებს, ქარიზმა არ ნახული გაქვთ, მოლაპარაკებების შეხვედრები, ყველა სახის წარმატების ფაქტორი, მაგალითად იყოს შემოქმედებითი კუთხით, ხელ
ხელოვნების ფართო სფეროში. Ყველაფერი გამოდიდა თან ძალიან პოპულარული ხარ და იზიდავთ ადამიანებს, რაც თქვენი წარმატების ერთ-ერთი მთავარი საწინდარია. მორიელი ნელ-ნელა ცოცხდება, ჩემო თან. ეგეს არ გაცოცხლება და მეტი არ მინდა. ეცხება ნელ-ნელა აღმავალი ასე ვთქვათ ფაზა. ურთიერთგაგება უმჯობესდება, ნაკლებად იკბინება, მოდი ასე ვთქვათ, და სარკაზმი ნაკლებად იქნება უკვე. გუშინ შეხოთაშორის მიკბინა ერთ. გეკბინა, ხო, მე რა ძალიან ძე, ძე ძალიან ძე, განეტრალებისთვის. ცოტა სისხლი გამოუშვი. ნაკმეზე. ჩემო კარგება, ამიტომ ბორელი აშკარად უკეთესად იგზნობს თავს, იმიტომ ემატება ენერგოტონუსი, უფრო აქტიური ხდება, ურთიერთგაგება საზოგადოებასთან მატულობს, წარმატების ფაქტორი არ არის. ისევ სახში უნდა კონდეს ყოველთვის რძე, იცით თუ ახლა იქ მე მომწიო. რძე უნდა დალიო ფაქტორი და მომენტალური ნეიტრალიზაცია ხდება. ხო, ამიტომ ჩემო კარგება, ახლა მორიელებო, შანსები წარმატების არის, ონ ჯერ გრანდიოზულ საკითხებს მოკიდებთ ხელს. ამისთვის კარგი პერიოდი იქნება შემდეგი და როცა მზე უკვე თქვენ ზოდიაკოში გადავა, მაგრამ ნელ-ნელა გზნობთ რომ უჯობესდება ურთიერთგაგება, სიტუაცია, თანადგომა სხვათა მხრიდან მატულობს, ამიტომ შეგელეთ უკვე გააქტიურდეთ და გარკვეულ წარმატებებსაც მიაღწევთ. მშვილდოსანი, პრივად აქტიურია. ჩემო კარგო, შემდეგ ვერდა დაგეწყება ურთულესი პერიოდი. წლის განმავლობაში უცა ენერგოტონსი დაიწყებს შემცირებას. მშვილდოსნებს ექნება დაბადების წინა, ასე ვთქვათ, პერიოდი, მორიელის პერიოდი. ხო, ამიტომ ამ დროს ტონუსი ყველაზე ნაკლებია წლის განმავლობაში. ამიტომ ეხლა ეს კვირა გამოიყენოთ, ეხლა ხარ ძალიან ენერგიული, აქტიურები. ეხლა შეგელეთ გავლენიანი ერი იპოვოთ, რომელიც გახდება სპონსორი თქვენი რეალიზაციისა. რეალიზაციისა. ასევე ეს პერიოდი ხელს უწყობს მგზავრობას, მოგზაურობას, უცხოელებთან კონტაქტებს. სხვა შორის მაქსიმალური კონტაქტი კონდეს ახლა ინტერნეტთან. აქედან შეიძლება მიიღო ისეთ საინტერესო ინფორმაცია, რომელიც გახდება შემდგომი წარმატებების ფაქტორი. გასთორე ირგვლივ ყოფთა თანადგომა, ასევე შენი წარმატების ერთ-ერთი ფაქტორია უკვეს განმავლობაში. გაცნობის საიტებს მივაწვე თუ ტვიტერი გავხსნა. ოთა, ახლა ჩემო კარგო, გეკადრება ახლა შენ. შენ ხოიცი რა მრავალფეროვანი კონტაქტების ადამიანი ხარ, რომელსაც გინდა იმას მიაწესე. ჩემია გაზეთი იყიდო. ოხუნ ჯობის სასიყვარულო გაზეთებს მიაწერე. კარგი, ახალისებენ დილას, ახალისებენ ბიტუმეტეს. ეხლა რაც შეეხება თხისკას, თხისკასთვის საუკეთესო პერიოდია კარიერული განვითარების კუთხით. ურთიერთგაგება ხელმძღვანელებთან მატულობს, შესაძლებლობა კოლეგებთან ურთიერთობის გამოჩობისების და ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობისაც ძალიან მაღალია. ენერგოტონუსი უმჯობესდება, უფრო შრომისუნარიანი, ნებისყოფიანი ხდება ეს ნიშანი, ძალიან კარგია მივლინებისთვის და მოგზაურობისათვის ეს პერიოდი, რაც ხალხში უწყობს დაცნობობას, რომელიც ასევე შემდგომის წარმატებებს განაპირობებს და რაც თავარია, ეს პერიოდი კარგია კარიერული განვითარების კუთხით. აქ შეიძლება ახალი თანამდებობა მიიღოს და როგორც ხელმძღვანელობა ახლებურად წარმოაჩინოს საკუთარი მონაცემები. რაც შეეხება მერცკულებს, ჩემო კარგებო, ეს კვირა უცებად გამოიყენა. შემდეგ კვირიდან უკვე თქვენ ისე ვეღარ გაიხარებთ, იმიტომ მორიელი რომ შემოვა, ჩაკეტავს ყველა თქვენს ორიგინალური დებს. აი ამ კვირაში ფერეკით, ჩემო კარგო, აა გალაღებულები ხართ, ანთავისუფლებული ხართ ყველა სახის ზედმეტი წანეხისგან. ეს არის პერიოდი ორიგინალური დებების განხორციელების, ურთიერთგაგებისა, კონტაქტებისა, შეხვედრებისა. სხვების კი გეხმარებიან და კარგად უგებენ თქვენს ორიგინალური დებს. ამიტომ თანტონუსის ჯერ მაღალი გაქვთ, ჟანზეა ეს ნიშანი და ამიტომ მეცადეთ რომ ეაქტიუროთ. შანსები წარმატებისა ყველა დონეზე გაქვთ, მათ შორის უცხოეთთან აქტიური კონტაქტის კუთხითაც კი ეს პერიოდი ძალიან კარგია. თუ რაღაცა მივლინება იქნა, რაღაცა ესეთი გამოიყენეთ, ვიტრო ამ ხრივაც პერიოდი კარგია. თავზების ოდიაკო, ენერგოტონუსი ნელ-ნელა უმჯობესდება. იყავით მაინც ყურადღებით, იმიტომ რომ ჯერ ბოლომდე არ არის ჯანმრთელობა მდგრადი, ამიტომ ნუ აიცადეთ არ გაციუდეთ, მაგრამ ინტუიცია ძლიერდება. უმჯობესდება თქვენი საერთო მდგომარეობა, უკეთესად იგზნობთ თავს ვიდრე წინა კვირაში, მაგათ ენერგეტიკული კუთხით და როსთორი ვიყოფე ადამიანებსგან იგზნობთ უფრო მეტ თანადგომას. ამიტომ შესაბამისად მათი მხრიდან დახმარება პარტნიორთან მხრიდან, მეგობართან მხრიდან იქნება თქვენთვის ზამნიშოვანი. შემდეგი კვირა, ამის შემდეგი კვირა კიდევ უკეთესი შესაძლებლობები გექნებათ. ენერგეტიკული კუთხით, იმიტომ რომ ჯანმრთელობა უფრო მდგრადი იქნება, მაგრამ ამ კვირაში უკვე შეგვიძლია შემოქმედებითი კუთხით წარმატებებს მიაღწიოთ, გარკვეული ფინანსური მდგომარეობას კი გაუმჯობესოთ და არაერთი პროექტო განახორციელოთ. ამიტომ წარმატების შანსები საკმაოდ მაღალი გახდება. ვინც შეგახელებულია, შეერაღებულია და